Panama-ში მყოფი ქართველი მეზღვაურების მეორე ნაკადი საქართველოში დღეს დაბრუნდება. Ქართველი მეზღვაურები სამშობლოში სტამბულის რეისით ჩამოვლენ. Ორი ქართველი მეზღვაური თენგიზ მჟავია და ბადრი სურმანიძე კი გუშინ ჩამოფრიდნენ. Panama-ის არხის ქვეშ ნიგერის დროშის ქვეშ ცურავ გემზე ეკიპაჟის 16 წევრი იმყოფებოდა, მათგან 12 ქართველი მეზღვაურია. Maria del Carmen ორი სამი თვის განმავლობაში Panama-ის სანაპიროდან 5 კილომეტრის მოშორებით რეიდზე იდგა. Გემი 42 წლისა და სიძველის გამო ამორტიზებული არის. Გამოცხელ ხელისუფლება მას ნაოსნობის უფლებას არ აძლევდა. Then Batumshi Champrendeben was the Kushi, Sege, Sadras, Hutsate. Normal Rotarian, a Pirarut Kmiahle, and Ratmounder, Romsikos, Artsmet, what the Mararam Gonia, Rutsu, that Mararats Magemagadi, Tanis, Memgoni, Miss Mary Ukotes Gomarobashiki, Uglen.